გაიმარჯობათ ბავშვებო. გაიმარჯობა ბავშვებო. ეხლა ჩვენ გადავწყვიტეთ სათამაშოები ჩავაწყოთ ყუთში ფეხებით. აი ერთ დაყარა. 1000 დაწექი შენ მე შენ დაგიწყობ და აიღე ესენი. აი ჯერ ავიღო. აიღე. აბა კიდე რა ისწილო ჩვენი მოიცა ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ დავაგროვოთ ბაუერი, მოიცა დაგიგროვებ. აბა თან გამოვიცნოთ, არ შეხედო რა სათამაშოებია. აბა აიღე და გადააგდე, ჩადე ყუთში. რა არის ეგა? ბალიში. ხელები არ მიახმარო. არა. ჰო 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 ჰო. აჰა, ეშმაკო. ვერ წდები? ცოტა ისე უნდა დაიჭირო, რომ იწვდე. აბა. ოჩახ. აბა არ შეხედო, აიღე და თქვი რა სათამაშოა. შენ ხო ყველა შენი სათამაშო იცი რა სათამაშოები გაქვს. რა არის ეგ? მე ავიღო. აა, ავიღო. ქალპესხები. კაი, მართალი ხარ. ხელი არ უნდა დაახმარო. ეხლა რას აიღებ? ნუ იყურები. ქალს უნდა ჰალკი. ა შენ ამითხრა. კარგი. ჰალკი. ეცა ბატონო. აჰა. შემდეგ? რა იყო ეგ? ეგ რა იყო, როცა ჩააგდე? ეხლა რას იღებ? ხალყის ხელი. მეორე ხალყის ხელი. ეგ რას იღებ? ნუ იყურები! დათონიას. არ შეიძლება რომ შეხედო. და მაშას და. აბა შემახედე. უი, დამანახე. აი. კაი. ეგ რა არის? მაცა ბაუერი. აჰა, ბაუერი. მაცა. აჰა. შემდეგ? მაცა ავიღო მეტი. მაცა, მაცა, მაცა. ეხლავე ავიღო. ხელები არ უნდა მიახმარო, ფეხებით უნდა ითამაშო. დინოზავრი. დინოზავრი. მაცა. აჰა. შემდეგ? მაცა. მოდი ჩავყავო. არ უნდა всё ჩავარდა, გასაგებია რომ ჩავარდა. შემდეგ ეგ რა არის? მაცა, მაცა ავიღო დინოზავრი. დინოზავრი, ხო. წითელი დინოზავრი. ჭკვიანი ხარ მოკლედ. რა უნდა აჩვენო ბავშვებს? ბატუტ ცენტრში რო ხტუნაობდი, ისე ხტუნაობ სახლში. გონია რომ საწოლი არის ბატუტ ცენტრი, ხო? ბატუტ ცენტრის ბატუტები. სინამდვილეში არ არის ბატუტები. და უნდა გააფუჭო. არა. ვუყუროთ აბა როგორ აფუჭებ ლოგინს. საწოლს. ფუჭდება ესე. აჰა, დაჯდომა და ადგომა ერთია. კარგი, არ გადავარდი. გვეყოფა ეხლა. всё, საკმარისია. არა, ეს არა. დაემშვიდობე ეხლა ბავშვებს. არა, არა, არა. გავერთეთ დღეს. არა, არა, არა. საკმარისია ეხლა. არა, საკმარისია. თქვი კარგად ბავშვებო. დაემშვიდობე ბავშვებს. არ ჩამოვარდე. ბავშვებო..